ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. როცა ნაგვიცავსეა ქუჩა, ეს ინფრასტრუქტურული პრობლემაა თუ კულტურის. მთავრობა ცდილობს გვასწავლოს, რომ ნაგვის ურნაში ჩაყრა მარტივია. პრემიერ ღარიბაშვილის ინიციატივით ახალი კამპანია იწყება. დამზადებულია სოციალური რგოლები, რომელშიც ცნობილი ადამიანები მონაწილეობენ. ქეთი ბრაჭული მოგვიყვება ამ კამპანიის შესახებ. ნაგვის აქ ჩაყრა ადვილია, თუმცა ამ მოქალაქეს გონია, რომ უფრო მარტივი არჩევანი გააკეთა. ხელისაწევა დაეზარა და ჩაყრას დაყრა ამჯობინა. ამ შემთხვევაში კი ჩაყრა დასწრებაზეა. შეიძლება სურვილი იყოს, მაგრამ ნაგვით სავსე ურნაში ადგილი რომ არ არის, მოქალაქეები გამოსავალს ასე ხედავენ. უბანი უნდა იყოს სუფთა. უბნის სისუფთავის სადარაჯოზე ის ოთხი ათეული წელია დგას. ამბობს, რომ ამ დროის მანძილზე არ შეცვლილა არც ქალაქის დაბინძურების ხარისხი და არც ნაგავთან ბრძოლის გამოცდილი ატრიბუტი. ყოველ დღე უნდა დავალაგოთ, ყოველ დღე უნდა გავასუფთავოთ, ყოველ დღე უნდა სუფთად იყოს ჩვენი უბანი. ძალიან რთულია. წავა რა. რთული ამ ახალგაზრდებისთვის 11 მეტრიანიდან ნაგვის ბურთის სანაგვეში მოთავსება აღმოჩნდა. თუმცა უშედეგო პენალტმა წითელი ბარათი 11 მეტრიანების პროფესიონალისგან დაიმსახურა. ასეთი სახის ვიდეორგოლები მომდევნო კვირიდან სატელევიზიო ბადეში აღმოჩნდება და მოსახლეობას შეახსენებს, რომ ნარჩენის ადგილი აქ არის. ვინც ჩაყრის სიმარტივეს წესად არ აქცევს, მას კანონის ენით უკვე სახელმწიფო დაელაპარაკება. პარლამენტში მეორე მოსმენისთვის ახალ ინიციატივას ამზადებენ, რომელიც ნაგვის დაყრაზე საჯარიმო სანქციებს დააწესებს. ფეხით მოსიარულე თუ დააბინძურებთ, ასე ვთქვათ, და გადააგდებს 2 კილომდე ნარჩენს, ამისთვის განსხვავებული სანქციაა და სანქცია იწყება 80 ლარიდან და თუ 2 კილოზე მეტ ნარჩენს გადააგდებს, ბუნებრივია სანქციები იზრდება. ვიდრე გარემოს დანაგვიანება დასჯადი გახდება ქალაქის სისუფთავის ხარისხი მოქალაქეების თვითშეგნებასა და მეეზოვეების პროფესიონალიზმზე გადის. ამიტომ უკვე დაბინძურებულ გარემოს სამთავრობო და სამოქალაქო ნაწილი ასუფთავებს. აქცია დღეს ანაკლიის სანაპიროზე მოეწყო. ამასობაში კი ურნას აცდენილი ესქილა ქალაქს თუ არა რამდენიმე უბანს მაინც შემოივლის. თუ კუთვნილ ადგილს თავად ვერ იპოვის, მას გამოცდილი მეეზოვე მიაგნებს და ქალაქს კიდევ ერთი ნარჩენისგან გაათავისუფლებს.